მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO skins-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000. ნუ თითქმის სულ $1000 გვაქვს. ხო, მოკლედ, რას ვშვებით ახლა დავალაიქოთ ეს ვიდეო აუცილებლად, არხი გამოვიწეროთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო კოდი და პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ და გამოიყენებთ პრომო კოდ ZERONOS და გამოიყენებთ, დაგერცხებათ დეპოზიტზე 10% და 50 ცენტს ისე გაჩუქებთ, ვინც პირველი იქნებით. გვაქვს გათამაშება. ვინც არ იცით, აი ეს სამი დანა თამაშდება 3 დოლარზე და 5 დოლარიან დეპოზიტზე, 5 დოლარი რო დაადეპოზიტოთ, ეს ახალი დანა დავამატეთ, შანსი გექნებათ რომ მოიგოთ აი ამ სამი სკინიდან სამივე. თუ 3 დოლარს დადონატებთ, მხოლოდ აი ამ ორი დანის სკინში, აი ამ ორი დანის გათამაშებაში შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა. ასე რომ დეპოზიტზე ის ფულიც გრჩებათ და ახოდუ ამ გათამაშებას იღებთ მონაწილეობას და თუ მოიგებთ, აი ესეთ ყუთი თუ ამოგივარდათ, значит მოიგეთ და გილოცავთ. ხო, ამას ცეცხლუკიდი, ეს უფრო მალე გათამაშდება, ამას უფრო დიდი შანსია რომ მოიგოთ, ამასაც მალე აენთება, ამას ორი ცალი აენთება ვაფშე მალე, იმედია მაგამდე გათამაშდება და ეს კი ახალი დამატებულია, რომელიც 250 დოლარიანია. კაი, მოკლედ ეს ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და დღეს უკვე მოდი შევბეროთ რა. რაღაცა ახალი кейსებია და მოდი გავტესტოთ. ხო. კიდე სანამ кейსებს გავხსნი, ორი სიტყვით პირად სვაპზე გეტყვით. პირად სვაპი არის CS:GO skins-ის შვილობილი კომპანია, რომელშიც შეგიძლიათ ასევე ჩემი პრომო კოდი მოქვედებს 35%-იანი ბონუსი და თან პირველად ვინც შემოხვალთ აქ და დაადეპოზიტეთ 10 დოლარს ისე გაჩუქებთ კიდე ზემოდან დეპოზიტზე. ხო, აქ რა ხდება? შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გაყიდოთ და ფული გაიტანოთ. შეგიძლიათ თქვენი სკინები გადაცვალოთ სხვა სკინებში და ასე შემდეგ. ანუ შეგიძლიათ იყიდოთ სკინი, შეგიძლიათ გაყიდოთ და შეგიძლიათ გადაცვალოთ. ძალიან მარტივია. ხო. პირად სვაპის ლინკიც აღწერაში იქნება აუცილებლად. კაი, აბა ეს ვნახოთ კიდე ერთხელ. აქ რეები დევს ვაფშე. ოი, ოი, ოი. ეს კაი იქნებოდა. არ მომწონს ეს. აბა 20 დოლარიანი გავხსნათ სამი ცალი. 64 დოლარი. ნუ პროფიტია რა. აბა ორი ცალი, არა ერთი. აა ეს ბანძი кейსია. ეს ბანძობაა. კი ბატონო. ეს გავყიდე. რატო გავყიდე 22 დოლარიანი იყო რა დებილი ვარ. კაი, ეს кейსები გასაგებია. აქ არაფერი არ არის. მოდი მაშინ ეგრევე ვეცეთ ჩემ кейსს, რომელიც ყველაზე ძალიან მიყვარს. რაღაც გადაიწია, მაგრამ რაღაც ახალი გვაქვს და ნიუ არ აწერია არაფერს. აი ნიუ. Gummy bear. დავაი, სამი ცალი გავხსნათ. აუ, ესეთ кейსები არ მომწონს, ეს რეარები რო დევს რა, არასდროს არ აგდებს რა. ეხლა 27 დოლარში ამდენი დავაგდეთ, აბა. 11. წამდი შენ. აბა აქაც იგივეა, აჰა, იგივე, მაგრამ აჰა, გავხსნათ ახალი რახანაა, ვნახოთ რა შვება იქნებ ვაფშე აგდებს რამეს. მაგრამ რა თქმა უნდა არ აგდებს. ასე თუ ისე რაღაცები დავაგდო. კაი. ეხლა ეს ჩემი საყვარელი кейსი გავხსნათ. რაღაც გოლდა, აი ამას ახ შენ დედაო. ვექტორი გვაქვს ხო? Field tested. კარგი, მაშინ ეხლა მე გავხსნი M4-ის кейს სამ ცალს, აი ესე. ვაფშე აი ესეც. არ უნდა დამიგდო ერთი კაი სკინი? არ მიგდებს. კაი, აბა AKM ვნახოთ. USP თუ არა, აღარ გვინდა ესე. მოდი, ჩემ кейსებში ჩავიდეთ ეხლა, ჩემ საყვარელ кейსებში. ესე, ესე და ესე წავიდა. აქ ვატყიებთ სანამ რამეს არ დაგვიგდებს და მერე გადავალთ AKM-ზე. აჰა. რაღაცა დააგდო, გავედით, გადავედით AKM-ზე, ჩავრთეთ სამი ცალი, ესენი ჩავრთო, წავიდა. აქაც ვაგდებთ და გადავდივართ ისევ AWP-ზე. მაგრამ ეს რაღაცა არ მომწონს. AKM მინდა. AKM მინდა. ესეც ძვირიანია. ეგრე ორი, ახ შენი დედავატი. არც ერთი არ დააგდო ფაქტორინიო. აი აქ ვაგდებთ, მერე კალაშაში ვაგდებ და всё, მაგრამ ფული რამდენი გვაქვს? უფ, ფული გაგვითავდა. ეს არ აგდებს არაფერს. всё, კაი, გავედით, აბა წამოდი. ჩვენი 176 დოლარი რაში გამოვიყენოთ? კაი, რამე ისეთ кейსებს ვიწვევს, რასაც არ ვხსნი ხოლმე. მაგალითად, რეტრო кейსი სამი ცალი. არა, ეს არ მინდა, ეს სადაც დევს არ ვხსნი ამეებს მეიზღება. კარგი, ანარქიას ხსნით ხოლმე. აი ამას რაღაცა იშვიათად. აბა მოდი. ფაქტორინიუ დააგდე რა. მაინც 76 ღირს ეს ფაქტორინიუმც, არა, ბევრი კი არაფერი. კარგი, მოდი აბა ეს გავხსნათ, არა ის მეორე. ეს რა ღირს? ეს მე მგონი ცოტა ნორმალური ფასი უნდა ქონდეს. ნუ 500 დოლარი ღირს ფაქტორინიუ, მაგრამ 500 დოლარი შენ ხო არ დაგვიგდებს. 100 დოლარი გვაქვს? 9 დოლარი გავყიდოთ, მოდი ახლა 9 დოლარის. ვაფშე აი აქ გავხსნით და 9 დოლარს ამიდებს, უყურეთ ხალხო, აი. ეს შენი დედა. 6 დოლარი გვინდა. რამდენი დოლარი გვაქვს? აუ, ცოტა გვაქვს ტო. მე უფრო მეტს მეველოდებოდი. კაი, 100 დოლარი გვაქვს. ეხა ჩავდივართ და ჩემ кейსს ვატრიალებთ, ჩემ საყვარელ кейსს და რამე ძალიან ძვირიანი დაგვიაგდო, ხო? პრინცი. დანაზე მაინც გადადი. 171 დოლარი. აა, გადავიდა ამაზე? საავადო. ეს ქულები რატო არ მომცა? აა, მომცა. აბა კიდე ერთხელ. წავედით აპგრეიდში. აპგრეიდში რას ვაკეთებთ ეხა ამ ყველაფერს აქ რაც არის ვდებთ და გამოდის 114 დოლარი, 2x და მარჯვი. კი ბატონო, პირველივე ცდა აღმოჩნდა წარმატებული, რაც ძალიან, ძალიან, ძალიან მახარებს, ეს გამომიტოვებია აქ. მეორე ცდა 1.5x და მარცხენა მხარე. ესეც გამოდის წარმატებული, რაც არის, მე მგონი, ყველა დავეთანხმებით, რომ იდეალურია. ხო. შემდეგ ვდებთ ამ სამ ცალს კი არა და ოთხ ცალს, 2x, ისევ მარცხნივ ტოვებთ, იმიტომ რომ ეს დამახსოვრებული აქვს მარცხენა მხარე, უშვებთ და რა თქმა უნდა ვაგდებთ, იმიტომ რომ ხო გითხარით დამახსოვრებული აქვს. ეხა ნახეთ, ეხა ორჯერ მარცხ ხო დააგდო. ეხა რაც გვაქვს, ყველაფერს ვდებთ 2x-ზე და მარჯვნივ და გავდივართ. გეხვეწები არ გადახვიდე, გეხვეწები არ გადახვიდე. აბა რა. აი ესე 2300 დოლარზე ავდივართ და ვიდეოსაც ვრჩებით. მეგობრებო, დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ აუცილებლად, აპგრეიდებში შეგიძლიათ რომ კითხოთ ყველაფერი მე გიპასუხებთ, იმიტომ რომ ძალიან ძლიერ ვარ აპგრეიდებში, გაგაც ვიდეოები და სტრიმებიდანაც გეცოდინებათ. ხო, 2000 დოლარიანი დანა გვაქვს, 2327 დოლარი 31 ცენტი. იდეალურია. მოკლედ, გათამაშებაში არ დაგავიწყდეთ, მონაწილეობის მიღება ხალხო დეპოზიტზე არის 5, 3, 3 დოლარი, ანუ 5 რო დაადეპოზიტოთ, შეიძლება ამ სამიდან რომელიმე დანა მოიგოთ. პრომოკოდი არის ZERONO და რო გამოიყენებთ, დაგირიცხებათ 10%, 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველი იქნებით და გათამაშებაში მიიღებთ კიდე მონაწილეობას, ვინც 5 დოლარს დაადეპოზიტებთ. სამი დანის. ანუ ეს 5 დოლარს არ უნდა და უბრალოდ დანით იჩდები და ქალ თამაშობ დანით რა, ანუ ძალიან მარტივია. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, მე მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით, კარგად იყავით ბატონო.